ფესტივალზე მომავლის ვარსკვლავები 2026 გურჯაანის სამუსიკო გაერთიანების მოსწავლეები წარმატებით გამოვიდნენ. კონცერტი სარა ჯიშულის სახელობის თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის დიდ საკონცერტო დარბაზში გაიმართა. შედეგების მიხედვით გურჯაანელმა შემსრულებლებმა მოიპოვეს საპრიზო ადგილები. 28 მარტს გურჯაანის სამუსიკო სკოლის საკონცერტო დარბაზში ჩატარდა კლასიკური მუსიკის მე-19 ეროვნული კონკურს-ფესტივალის მომავლის ვარსკვლავების შესარჩევი ტური, სადაც მონაწილეობა მიიღეს გურჯაანის სამუსიკო სკოლების გაერთიანების მოსწავლეებმა სხვადასხვა სპეციალობებზე. 27 აპრილს კი ივანო სარაჯიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის დიდ საკონცერტო დარბაზში გაიმართა ამავე კონკურს-ფესტივალის გალა-კონცერტი და მონაწილეთა დაჯილდოების ცერემონია. გურჯაანის სამუსიკო სკოლების გაერთიანებიდან მიწვეული იყო 8 კონკურსანტი და ველისციხის სამუსიკო სკოლის გაერთიანებული გუნდი. ისინი შესანიშნავად წარსდგნენ მაყურებლის წინაშე და დაიმსახურეს საპრიზო ადგილები, ლაურეატობა და სხვადასხვა ნომინაციები. ლაურეატის წოდება და პირველი საპრიზო ადგილი დაიმსახურა ვოკალში პედაგოგ ხათუნა ზარდიაშვილის მოსწავლემ მაიკო გოშაძემ, გურჯაანის სამუსიკო სკოლა. ხოლო ველისციხის სამუსიკო სკოლის გაერთიანებულმა გუნდმა მიიღო ლაურეატის წოდება და მესამე საპრიზო ადგილი დაიმსახურა პედაგოგი ილია აბელაშვილი და კონცერტმეისტერი თია შავლია.